ბაშასე დაბრუნდი ცანოსე ჯრის მერმე, ძირფასო ტელემაყურებლებონ და მინდა გითხრათ, რომ მეორე ბლოკი ამ ჩვენი შვენიერი, ასე ვთქვათ, სათაურისა არის რა? მეორე ბლოკი ეხება კინოს, განათლებას და საერთოდ განათლებას ეხება, როგორც იმიტომ რომ ბატონი გია ბუღაძე არის იმდენად ფართო განათლების პიროვნება, გარდა იმისა რომ ცხინვალე ხატვარიო, მარტო განათლებასაც ალბათ ქალბატონი ნინო ანჯაფარიძე. მე ვიცნობდი როგორც ნინო ანჯაფარიძეს და აღმოჩნდა კავკასიის ახალი კინოსკოლის პროგრამების ხელმძღვანელი. აი ესე მოხდა. სხვა შორის პირველად მოხდა ქალბატონი და ბატონი გია ესეთი ამბავი, რომ ბატონმა უთარმა წარადგინა სტუმრები. ასეთი სიახლე, რომ კავკასიის ახალი კინოსკოლა, არ მინდა შემიშალოს, იწყებს დაიწყო პროცესად ლექციათა ციკლი სტუდენტებისთვის და არა მარტო სტუდენტებისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ადამიანები, ვისაც შეხება აქვს ხელოვნებასთან, წაუკითხავს ესე ღია ლექციას, უფასო ლექცია, როგორც ვიცი, სტუდენტებს და მოყვარულებს. არ არის აუცილებელი იყო კინოდრამატურგი, ან სცენარისტი, ან მხატვარი, ან რეჟისორი, უბრალოდ შეიძლება გიყვარდეს. შეიძლება გამვლელიც, შეიძლება ტურისტი იყო ჩვენი წინა ბლოკიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ ესეთ ინიციატივებს ქალბატონ ყოველთვის სიხარულით ვეხმიანებით, იმიტომ რომ გვინდა რომ ეს განათლების და ასე ვთქვათ ხელოვნების სფეროები ყოველთვის უფრო მეტად ფიგურირებდეს და ჩანდეს ტელეეკრანებიდან. მოდით მოგვიყევით რა არის, რა ლექციები, რა ციკლთან გვაქვს საქმე და მე ბატონ გიაც არის ერთ-ერთი ლექტორი ამ სკოლის და მე თქვენთანაც გადმოვჭერთ. თითო ეს იდეა გაჩნდა შარშან პირველად, იმიტომ რომ შარშან პირველად ჩვენ გავხსენით ახალი პროგრამა კავკასიის ბიზნეს უნივერსიტეტში, ეს გახლავთ კავკასიის ახალი კინოსკოლა და ეს სკოლა უკვე არსებობს მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში, ძალიან წარმატებულია და იქაც კავკასიის სახელით არის. არა, იქ არის მოსკოვის ახალი სანქტ-პეტერბურგი. ეს არის ბრენდი, რომელიც არის პრინციპულად ახალი ფორმატის სკოლა. Ну, ძალიან მოკლედ რო ვთქვათ. არა, ფორმატი ცოტა დაწურლებით გვინდა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო წავიკითხეთ ჩვენ. ხო, ჯერ მოგიყევით ლექციებს. და აი სწორედ მათ აქვთ ესეთი პრაქტიკა, რომ ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, თვალსაჩინო, ასე ვთქვათ, პროფესიონალები ატარებენ არა მარტო სტუდენტებისთვის, ეს არის წინა, ასე ვთქვათ, პროლოგი, უბრალოდ წარმოდგენა, რომ გქონდეთ, რომ რა სკოლაზეა და რა სწავლების პრინციპზე საუბარი და ძალიან ცნობილი ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები, მწერლები, მუსიკოსები ატარებენ აი ამ ღია ლექციებს, ეს უკვე მიღებული ესეთი ტრადიციული ფორმა და გადავწყვიტე ჩვენც გაგვეკეთებინა წინა მიღების პერიოდში და ძალიან კარგი პროექტი გამოგვივიდა არტარიასთან ერთად, იმიტომ რომ იქ არის ძალიან კარგი გარემო, ძალიან ისეთი დემოკრატიული, თავისუფალი ატმოსფერო, ღიაციც უკვე წინა საარჩევნო შემოქმედებითი, ხო, დემოკრატიული, რადგანაც ცენტრალიზმი ხო არ ახსენა თქვა და ძალიან წარმატებული იყო, იმიტომ რომ შარშან ლექციები ჩაატარეს არა მარტო თემურ ჩხეიძემ, რობერტ სტურუამ, გოგი მესხიშვილმა, ლანა ღოღობერიძემ, დიტო ცინცაძემ, ლევან კოღუაშვილმა, ნანა ექვთიმიშვილმა, ლაშა ბუღაძემ და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ლაშაზე რატო გადაიწერებ? ისე ლაშა ბუღაძეზე, ლაშა ბუღაძე ჩემი დიდი ხნის თანაავტორი და სულიერი ძმა და მამა რომ ნახე, ხო და ამიტომ ისე გამოკითხე უკეთეს. და გადაწყვიტეთ, რომ წელსაც განვაახლოთ ეს ლექციების ციკლი და შეიძლება უფრო ფართო სფერო მოვიცვათ, წელს მაგალითად გვინდა რომ უკვე უფრო კონკრეტულ იმებზე გქონდეს ლექცია, მაგალითად მხატვარი კინოში. ან კინო მხატვარში. ხო, ან კინო მხატვარში. უკვე უნდა შეხვიდეთ ამ კინო ეკრანში, რომ ესეც არის, იმიტომ რომ ხო, და ამან ძალიან კარგი შედეგი მოგცა, იმიტომ რომ ნუ ახლა განათლების პრობლემა არსებობდა და არსებობს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ იმ ალბედით 90-იან წლებში, როდესაც ეს პოლიტიკური, ეკონომიკური ვითარება შეიქმნა, ამან თავისი ზეგავლენა უარყოფითი არა მარტო კინოინდუსტრიაზე, არამედ კინოგანათლებაზეც იქონია და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ მოწვენი ვართ ყველანი ქართული კინოს წარმატებები სხვადასხვა ფესტივალებზე, ნუ ესე იგი ამის ჩამოთვლა შორს წაგვას, მაინც ეს რაღაცა პატარა თუ დიდი პრობლემა არსებობს და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ დღეს, როდესაც სწორედ ახალი ტალღა ქართული კინოს, აი სწორედ ახლა არის საჭირო
რომ ცოტა მე რამდენი ტალღა ეს ხო აი იმიტომ აივაზოვსკის აქ ნახატი რა 12 სხვა რა საბედნიეროს იქნებ მეცხრე და ბოლო იყოს და აღარ იყოს ესეთი არა ბატონ გიას იმიტომ კარგად და რითია საინტერესო ეს ლექციები ესეთ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ ამას ყურადღება დავთვლეთ იმიტომ ბევრი კარგი რამ კეთდება მასტერკლასების, ვორკშოპების და ძალიან მიუხედავად სოციალური ქსელების აქტიურობისა, მაინც ძნელად მიდის ეს ინფორმაცია ფართო აუდიტორიაზე. მოდით, ბატონო, უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ ვინც ვერ მივა, თქვა ამ ლექციებზე, იგი თავისი მტერი. იგი თავისი მტერია, მაგრამ ეს პრობა შეუძლია გამოასწოროს ისევ და ისევ სიყვარულით და YouTube-ს ესტუმროს ან Facebook-ზე და მოისმინოს ეს ლექციები. ხო, ეს რა, აი მთელი წლის განმავლობაში შარშან კულტურის არხზე იყო ეს არის ეს ლექციები და ძალიან ბევრი მიიღეს. ინტერნეტში დევს ეს ლექციები, მთელ საქართველოს შეუძლია ნახოს სტუდენტებს ყველას. ჩვენს Facebook-ზე დევს, ჩვენს ვებგვერდზე დევს და ძალიან ბევრი აი ბატონმა გიამაც კი შარშან თვალი გადაავლო. ბატონინო მაპატიეთ რომ ჩავერთე ეს რაღაცა ისე interruption, ასე თქვენ რო გიყურებთ. აი მაგრამ ბატონ გიას რო ვთხოვოთ, იმიტომ რომ ის არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წამკითხველი. აი, იცი რა არის ბატონო, თარ ძირითადად ჩვენ მაინც მოყვავს ის ასე ვთქვათ, ლექტორები, რომლებიც უშუალოდ მე კინოსკოლაში კითხულობენ. ამას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მას წინასწარ უკვე რაღაცა განწყობა აქვს ამას. ანუ ბასა მაგით არ მოყავთ, რა? არა, როგორ არ მოყავს, უბრალოდ ბასა ძალიან დაკავებულია და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ძალისხმევა მჭირდება, რომ მოვიწვიო ბატონი. დიტო სხვა საქმე არ აქვს, მარტო არა, დიტო სხვათა შორის დაიწყო პირველი სემესტრი, გადაღებებზეც იყვნენ, ანუ პრაქტიკული და თეორიული და მე მინდა რომ დიტომ კიდევ წაიკითხოს ლექცია და ჯერჯერობით ჯავშანჟილეთშია გადაღება და ამიტომ ხო პოსტპროდაქშენი აქვს ახლა დაამთავრა გადაღებები და ისა ბატონ გიას არ მინდა რომ სიტყვა მაგია უკვე წაიკითხა და აი სკოლის ფორმატი გარდა იმისა რომ თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობების ბალანსია ასე ვთქვათ დაცული სხვადასხვა ფორმის ჩვენ ვგულისხმობთ კიდევ ძირითადი პროგრამების გარდა, ანუ ლექციების ციკლის გარდა, სხვადასხვა ბატონი ოთარი, როცა ჩამოვა, თქვათ იოსელიანი, მოვიწვიოთ, ანუ ყველა თაობის, ყველა იმის რეჟისორებმა, აი ერთი თამენტი გამოცდილება და აი წელს აი ერთი ესეთი მასტერკლასების ციკლი ქონდა ბატონ გიას ძალიან კმაყოფილებელია. რა თქმა უნდა, სტუდენტები და მომავალწელს უკვე მთლიან კურსს აიკითხა, ასე რომ აი ამას ორ მხრივი დატვირთვა აქვს, გარდა იმისა, რომ ჩვენი სტუდენტებისთვის ეს არის ერთგვარი რეპეტიცია სკოლის, აქ ძალიან ბევრი სხვადასხვა ისინი ინსტიტუტებიდან მოდიან სტუდენტები, თქვათ რომ გაიგეს როთემბერგის ლექცია იყო ან რობერტო, სახიობები მოვიდნენ უკვე თეატრში. ანუ ეს არის ისეთი, ანუ ღიაცის ქვეშ ჩვენი ფილოსოფოსები ამ ძველ საბერძნეთში რომ კითხულობდნენ ლექციებს. არ ჩამომართა იმის მაგრამ ხატონო დიდი ბოდიში ისე ამ ინტერაქცია და ბატონ გიას რომ კითხო შეიძლება? რა თქმა უნდა. ბატონ გიას ლექციას ერქვა, ქვია ხელოვნება როგორც თვითშემეცნების პროცესი. ხო, სწორედ ამოვიწერე. პრინციპში რაღაც გაგები სტუდენტი ყოველთვის თვითშემეცნების პროცესშია და როგორც კი ხდება სტუდენტი. აშენ ესეთი მახსოვს. კი, და როგორც კი სტუდენტი მთავრდება სტუდენტობა და იწყება შემოქმედება, ყოველთვის თვითშემეცნება და თვით როდის არ არის შემოქმედება. არ თავდება ეს, ხო? თვითშემეცნება. მოდი მოვიკავით ორი. ახლა კიდევ ერთხელ შევხედოთ თქვენს ემბლემას და მე მგონი ვაშები მარტო მე მაქვს ახლა. ეს ხოში სწორებადი ემბლემა. თქო, ვიცოდით რომ მოხვიდოდით, მაგითო გაჩნდა. ხო, ისე არ არის. რო დავიშენო. სადაც აკარა? აკარი ხა ხო? ცოტა ქვევით. აი აი აი, კაი. კიდე კიდე. აი აი ეგა. აი აკიდე ხე. ხო, აკასე კი ასე. იდეალურად. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ იმას, რომ მომცავი საშუალება, თქვენ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მომეცი საშუალება რომ მადლობა უთხრა ქალბატონინო და დიახ, დიახ. მაგიტომ ვარ ჩვენ ახლა. ქალბატონია დიდი მადლობა. საჯაროდ მოგებას. მადლობას. კი ჩვენ მქონდა უკვე რაღაც პატარ-პატარა გამოცდილება ამ ხრი დაგვიგროვდა, ნუ კინოში მეც მქონდა პატარა გამოცდილება თავის დროზე, რაღაც ფილმზე მიმშავნია. მაგრამ ხა ჩემს თავს არ ვთვლი კინო მხატვრად, მაგრამ რაც შეეხება ესე ტიპის ხელოვნებას, როგორც სინთეზური ტიპის ხელოვნება, ყოველთვის მიზიდავდა და მთელი ფოლოზმოს ვაგნერიანელი ვარ და შეიძლება ვაგნერიანელი არ იყოს სინთეზის გამორიცულია. მაგრამ ნინო რომ არ ყოფილიყო, ნინო ყოფილიყო, სინთეზი არ შედგებოდა. ხო, და კიდე გამოდა ბუნებრივია რომ აქ აღმოჩნდი, სხვა შორის რამდენი თვის წინ იყო, ხო? წავიკითხეთ ლექციების ციკლი, მასტერკლასი გავაკეთეთ.
არჩევნები ახალგაზრდები არიან, მაგითხრაც ზოგს დამთავრებული აქვს, ზოგი არც ჰქონდა შეხება ხელოვნებასთან, მაგრამ აი ხა იმდან ჩაერთვნენ, იმდენად საინტერესო ადამიანები გახლავან, რომ ძალიან მომეწონა მათთან ურთიერთობა. თან იცი, რადგან შინაგან მომზადებულები არიან და იციან რა უნდათ, ის კი არა, აი ბავშვი კი არა, ბაკალავრიაში პირველ კურსზე რომოდის, რომელიც არ იცის საბოლოო ჯერ. ატაში რომ უნდათ ასე. ხო, ხო, რაღაც ატა, ხო, პრინციპში თუმცა მესმის, ყველა ასაკს თავისი შესაბამისი დარდებით კივილები და ხო, რაღაც თამაკი ისე ყველა მაგას გონის. აქ არის სწორედ უკვე ჩამოყა, იცის რა უნდა, ყოველ შემთხვევაში მიმართება გარკვეული საკითხების მიმართ დადგენილია და მათთან მუშაობა. მაგრამ გავწენინო რა ყოფილიყო ეს თვითონ ეს პროცესი ასე არ იქნებოდა, ასეთი ჯუბტებადობი. ეს თვითონ ეს ლექცია რა მოისმინე სტუდენტებს? ის ლექციები და მე პირობითად ამ ლექციას მაშინ კი სახელი კი დავარქვით, მაგრამ საერთოდ თვალით აზროვნების და შემეცდების პროცესს უწოდეთ. თვალით აზროვნება, ნუ ასე და ასე ამ კუთხით და ნუ მე მას ვფიქრობ საერთოდ ხომეროს ვერ მოესწრო, თორე ისე გადასარევი. და მე რომ მკითხო ძალიან კარგად აზროვნება თვალით. ხო, მაგრამ აი მაინც ესე პატარა გადახევას გავაკეთებ, რადგან ასე. ბიჭო, ძალიან საინტერესო ფერთა პალიტრა აქვს მოცემული ხომეროს თავის გენეალურ ქნებებში. ეს შიდა მზერი თქონდა. აბსოლუტურად, აი მაგალითად რა ფერია თუ იცით სხვა ხომეროსთან. ღვინო მუქი. აი ეს მუქი ღვინო. ხოლო ზოგ შემთხვევაში სპილენძისფერი. ესე იგი, ცა შავია. აღია თეთრია. ესე იგი, რეალურად ეს ძალიან უცნაური რაღაცაა. ხოლო შავი ზღვა ახლა ახალი დაგვირვებით აღარ არის შავი ფერი. კოსმოსიდან. ეს იქიდან მოდის. მართლა შეიცვალა რაღაცები და ნინოს დიდი დამსახურება რო ყოფილიყო. ეს ჩვენ ახლა ჩვენ კარგი ამ საშუალება არ გვაქვს. ანუ შავი ზღვა თეთრად მოგეჩვენება. მოგეჩვენება ეს უკვე აღარ მუშაობს. რეალურად ეს მარტო ამ სკოლაში თუ შეიძლება რომ არა ჩვენთან ჩვენ სკოლაში სხვათაშორის უკვე არსად ისე არ გოცნია როგორც ძალიან მაინტერესებს სხვათაშორის ბატონგია. შეიძლება თუ არა თვალით აზროვნება, ხა ისეთი საინტერესო რამე თქვით, რომ შეიძლება თუ არა თქვა ეს ყველა გზნობა ჩვენ გამოვრთოთ, ანუ არსებობს თუ ესე ტექნიკა ალბათ, ხო? გამოვრთოთ მაქსიმალურად, სხვა ყველა თქვა ცნენახლო სხვა და შემდეგ და ვიაზროვნოთ თვალით. აი როგორ შეიძლება ეს რა დამატებით ხიბს გვაძლევს ადამიანს? მე აბსოლუტურად საპირისპირო ვაკეთებ ხოლმე, სუმი და მოვისმინოთ ჩემი სურათები. პირიქით მაქვს ისე. გამოს, იმიტომ ინდისეთას თვალის ბაზრონებ. ბავშვობიდან რას დავიმახსოვს. და სულ ფიქრობ, აი როგორ აღიღერდებოდა ეს ჩემი ნახატი ხა. და ყოველთვის შურდა თქვა. ლაშამ არ გაამართლა მაგხორე. არა, არა. როგორც სურათის გამხოვანებელობა. არა, გასაგები. ამიტომაც არა მუსელში და აი ის მე მოცარტის 21-ე სიმფონია საპორტეპიანოს მასმენებდი და გადაღამე. ასე რეალურად მაინც რაღაცა მაინც მოხდა. ხო. მაგრამ თან ყოველ საინტერესო რა არის, რომ როდესაც აი თვითონ შეთონ რაღაცა გარკვეული შეხება გქონდა, თქო, რაღაცა კონკრეტულ ხელოვნებასა, კონკრეტულ სპეციფიკასთან. ყოველთვის გზნობ რომ რაღაცის დამატება გჭირდება. ხა, ხო, არის სპეციფიკაში ჩაკეტილი ტიპებიც არიან, ხო, ხელოვანები. უყურთ აი, ხო, სპეციფიკური სიცუფთავე, მაგრამ მომკალი და ბოლომდე ამჯერ ასეთი ტიპის ხელოვანებს ხა დავიჯერ რა არ უნდა გაიხედოს, იგი და აი როგორ ჟღერს თქო რიტმ ამ მიმართებაში, როგორც ხეს თქვა, მელოდიასთან მიმართებაში შენი ფერი. აი, ყოველთვის შურდა, შურდა არა, ნუ კაი გაგებით პრინციპში შურდა, რა თქმა უნდა, სკრაბინეს, რომელიც თავის გენიალურ ნაწარმოებს ფერს მეუწერდა ხოლმე. აი, ნაწარმოები პრომეთეუსი, ხო, მას აქვს ფერები აქვს მიწერული, რომელიც ნაწილი რა ფერში უნდა შესრულდეს. ვიდეო არტია ფაქტურად რომ იგივე თქვა კანცისკის აქვს არაჩეულობრივი ნაწარმოები დაწერილი სახელად როლტესბუქ. როლტეს ოპერა. ოპერა, როგორც ფერადოვანი ოპერა. ჩვენთან უფრო მაინც აი ყვითელი პრესა, უფრო ეს არის. ო, რაღაც პოპულარული არა, მე უბრალოდ ის ყვითელი, ყვითელის იდეას, აი იგივე თქვა, აი სულ დაავადებით სამკუთხედს ყვითელ სამსხვედს და უწოდებენ და რეალურად ეს ხო ბანგოგი და რეალურად ეს არის ბოტკინის დაავადება. არა, მაგრამ ეს ბანგოგის გან ძალიან არის ბანგოგის გან ბანგოგმა შეგება სახლი ის პირველი თავის ქალაქი. მაინც რა არის გია, ძალიან არასერიოზულ გადაცემაში. ის რაც შენ გინდოდა სერიოზულ, ის არის მეცნიერთა აკადემია. იქ მე დავრეკავ, თხოვ და აქედან შეიძლება. მე მართლა მაინტერესებს ბატონო, და სტუდენტების აი შეიძლება სტუდენტები ერთხელ. რატომ იცით, იმიტომ რომ კი ბატონო და ატაში გავესაუ. არა, არა, მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ ეს სრულიად ახალი არის. არა, ბატონო, სანამ ლაშა ბუღაძეს ჩვენ არ დავის. ოღონდ ლაშაც მოვა თავის. არა, რატომ მაინტერესებს? სუკონდა ჩვენ ესე იგი დისკუსია რო სტუმრები მოდის ჩვენთან თქვა სხვადასხვა სფეროდან. კი და ხო. სულ ეკითხებით რომ ამდენი ადამიანი ამთავრებს ყოველ წელს სხვადასხვა პროფესიას, ხო, დაწყებული ექიმი, ინჟინერი, რეჟისორი, მსახიობი და ასე შემდეგ.
ეს ხალხი ბუნებრივია ვერ საქმდება და მე ჩვენ ვამბობთ რომ აი ნეპოტიზმი ქვეყანაში ვამბობთ რომ თუ პატრონი არ ყავს ვერა სამსახურს ვერ შეიძლება და ბუნებრივიც არის სამწუხაროდ ბუნებრივი იმიტომ რომ რო გამოდის წელიწადში 15 კინორეჟისორი 15 ფილმს ვერ გადაიღებს ძალიან ბევრია აი არარეალური არარეალურია ხო ანუ სახელმწიფო ამას ჯერჯერობით ვერ არეგულირებს იმიტომ რომ ნიშნავს რომ 22000 სკოლაში იცით რა ეს პროგრამა როდესაც ნუ ეხა მოსკოვში და პეტერბურგში არა ბართ ეს უბრალოდ აი მრავალ ფუნქციური პროგრამა იმ თვალსაზრისით რომ თუ ვთქვათ არ უნდა რეჟისორობა მას შეუძლია წავიდეს ვთქვათ ტელევიზიაში ან სერია ეხა ძალიან მიჯნავი პროფესიებსაც წავლობთ კი რა თქმა უნდა ფუნდამენტურად ეს უბრალოდ გავლით არა არა რა თქმა უნდა თქო კი კუჩმაჭის გაგეთ ეს ხო რაღაცა შეიძლება ბატონოც არა ხო არ უნდა თქო რეჟისორი თქო უკვე წარი ციკაცო რომ ესე იგი უადა იყო და ამიტომ იკითხე თორე ლაშა ეხა მაგალითად მე გავიცან ტოლმას ვაკეთებ წინვალე ხაზის მოტო ვარ ჩვენთვის აი ბაზას ვეთანხმები აბსოლუტურად და ჩვენ უფრო გვინდა იმ კუთხით წავიდეთ რომ აი მაგალითად საოპერატორო კურსები გვინდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ოპერატორები არ აქვს ძალიან ბევრნი არიან, მაგრამ ყველა საგარეგარეთ ფოკუსპულერები. კი არ ვიგინები ეს ტერმინი ეგეთ კინემატოგრაფიაში ფოკუსპულერ. და კიდე მეორადი პროფესიები უფრო მნიშვნელოვანია დღეს, მე ვფიქრობ. მესამადი? ნუ გამოჩდება მე ვნახოთ, რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრ უცხოელ რეჟისორს უნდა რომ ჩამოვიდეს აქ გადაიღოს, უფრო მიმზიდველი ხდება საქართველოს თავისი მდიდარი ადგილმდებარეობის გამო და ეს ადგილობრივი, ასე ვთქვათ, სერვისი ჩვენ არ აგვაქვს და ძალიან ბევრი ხო ან სუსტი, ან ვთქვათ ტელევიზიიდან მოდიან ოპერატორები ან რეჟისორები რომ ისამბრო, კი დავამთავრე, მაგრამ მინდა ცოდნის გაღრმავება. ამისათვის ჩვენ გვაქვს სასერტიფიკატოც, ასე ვთქვათ, ანუ ირჩევე ვთქვათ, ვინმეს უნდა კინოკრიტიკას უფრო ასე ვთქვათ, რომ კინოკრიტიკოსები ვიდეო. არა, შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აი ესეთი ლექციების, ვთქვათ, კურსი, ავანგარდი კინოში, ნულოვანი კინემატოგრაფი, გარდა მსოფლიო კინოს და ქართული კინოს. ნუღა მომისმენ, ესეთი კურსი ხო არა გაქვთ? მოსმენებთან. არა. არა, მე მგონი ჯერჯერობით არ არის, იმიტომ რომ აღარ გისმენენ უკვე. არა, არა, თან ესეთი არ ჩამომართოთ იმაში, მაგრამ რომი კომისიის შენი ამბავი? ყველა მისი შენი ამბავი შენს გარდა და ამიტომ მაწალი ხო და მოგიყვეთი. არა, ძალიან ისეთი ის არის პროგრამა აგებული, რომ აი მე მაგალითად დიდი სიამოვნებით დავჭდებოდი ყველა ლექციაზე. თავიდან ჩაბარებდი. ხო, არა, არა, რატო? იმიტომ რომ გონია, რომ აი ვთქვათ, იცი კინო რა არის. მე ესე მეგონა, ხო? მაგრამ ნუ აი ისტორია საბოს ერთ ლექციას რომ მოусრე, მე ვიხდი რომ საერთოდ არ ვიცი კინო რა არის და ვაფშე სხვანაირი აზროვნება. და აი ეს არის რომ აქ არის ახალ კინოენაზე ლაპარაკი, იმიტომ ჩვენ დროში ვცხოვრობთ, ეს დრო იცვლება, მაგრამ ზოგჯერ რეჟისორი უკან რჩება და ეს დრო მიდის წინ. ანუ გამოხატვის საშუალებები, ენა, სტილი, ეს ყველაფერი უნდა იყოს იმ შესაბამისობაში, რა რეალობაში ჩვენ ვცხოვრობთ. ანუ ეს სინამდვილე რაღაც უნდა დაიჭირო ამ რადარებზე და ის გახადო უტყუ არის, ხო? და აქ არა რეალისტურ კინოზე არ არის ლაპარაკი, ფანტასტიკური სახეც კი უტყუ არის უნდა იყოს. ანუ ხელსაწყოები ხო გაჩნდა ახალი და აი ამის ანუ მარტო ხო ანუ არა მარტო ხელობა არამედ ხედვა რომ ისწავლო ხედვა და დაინახო ცოცხალი და არა მწარე ხო ოფტალმოლოგს ამზადებთ თუ ჯერ არა ჯერ არა კინო ოფტალმოლოგი ხო ნუ ეს იგულის კინო კი მაგრამ კინო ოფტალმოლოგია რა რა თქმა უნდა იმიტომ თვალი ისე რასაც ამბობს კინო პროქტოლოგი საერთოდ იქნება სულ დასაქმებული მე თუ მეკითხები და დღეს რო იყოს რა ფანტასტიკური პროფესია არ არის დღეს არ არის იყო ენერგია და ისაფათი ამ პროგრამაში მაგრამ ჩვენ მაინც მოდით ცოტა რო დაგვჭირდა და მე მაინც მინდა მივმართოთ სტუდენტებს და ახალგაზრდებს ვისაც ვინც შეიძლება არის ის ამ პროგრამის შესახებ და დაინტერესდეს და რო თუ არ ჩააბარებს თქვა თქვენს სასწავლებელში და არ გახდება კინოსთან და ეს უფასოა სწავლა არა. არა, სამაგისტრო. ანუ იხდიან ფულს? მაგრამ არ არის გარდა იმისა, რომ ლექციებს შეუძლებ მოუსმენ. მაგრამ ეს ლექციები, რომელიც ძალიან ძვირი იყოს უცხოეთში, ჩვენ ამის საშუალებას ეს არის უფასოდ ქართველი ასე ვთქვათ, საქართველოს მოხალ. ეს არის უფასოდ ქართველი და ყველა შეიძლება ნებისმიერ ადამიანს მე არ ვეკითხები, კინოზე აბარებ თუ არა, ან ხარ ჩვენი. ისაც უნდა შემოვა და მოისმენ. აი მაგალითად შემდეგი ლექცია, ეს არის დათო გაბუნიას ლექცია, ბასა კარგად ისმის, იგი არის დრამატურგი მწერალი და მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს და აუცილებლად, არა ისედაც ვესწრები ხოლმე. თხრობის ორი მოდუსი, ჩვენება და მოყოლა. ანუ ეს მცნებები რა მიმართებაშია კინოსთან?
ხო? აი ვთქვათ, უპირატესად მიღებულია ესეთი თეორია, რომ კინო გვაჩვენებს და ციგნი გვიყვება, მაგრამ საინტერესო მაგალითად ორი ვიცი, რომ კინოსაც გამოიყენებს, ეს არის კალატოზოვის მიფრინავენ წეროები და ბერგმანი, სადაც საპირისპირო ხდება, რომ ის არა მარტო გვიჩვენებს, არამედ გვიყვება კიდევაც და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი თემის როდესაც ნახატი ჟღერს და სიმფონია სიტყვაზე დუმს და გვიყურებს. ბატონი ჩანს. ბატონი ეს გაგძელდა. და აი თქვენ ნუ რადგანაც ასეთი ისქნა ნინომ წინაპირობით შექმნა ძალიან საინტერესო სივრცე მოიფიქრეს კოლეგებს. თქვენთვის ეს რამდენად საინტერესოა, აი გაგძელება თქვა და ძალიან ლაპარაკი თავისთავად, იმიტომ то есть процессе რო არის, ხო, შინაგანი გამდიდრების პროცესი მიდის, მარტო ის კი არა, ვთქვათ, მე ლაპარაკობ ან რაღაცას ვიტყობ, არა, იქ შინაგანი ურთიერთობები, იმიტომ ახალგაზრდებთან, რაც კარგულ ტენდენციებს იჭერი, იმიტომ იმას ხო იმპულსი აქვს რაღაცა, აი, თუ დასახა ბოლო ლექცია რო მიყო, მე თვითონ მივედი ბოლომდე, თვითონ მივედი, ეს ისაფრთხელს მქონდა, რაც კონცეპტუალურად ხომ მქონდა ჩამოყალიბებული და მე რამდენიმე შეკითხვა წამოვიდა დარბაზს და რომელიც ყოველშორის თამატებით ასპექტებს ითხოვდა და ლოგიკ მე ექსტრემტად გაკეთა, რომ ჩემთვისაც იყო მოულოდნელი, თვითონ ჩემი ინტერპრეტაცია უნდა გითხრათ და თანამედროვე დროს ჩანდა რამდენად ადეკვატურად იყო აკმული, თქვათ ის აზრები, რომელიც მე გამოვთქვი. არა, ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ შემდგომში თუ გაგრძელდებოდა, იმედია გაგრძელდება. მაგრამ გარკვეულ შედეგებს მოგცემს. ისიც რა არის? ადამიანები, ახალგაზრდები სინთეზურად აზროვნება, იქ თულა არ მოდის ადამიანი, რომელსაც არ აწუხებს ეს შეკითხვები, ის არ მოვა რა. არ მოვა ხო. მშობლის ხათრით აღარ მოვა. არა, ნუ იქ არ არის მასე რა. ეს შეკითხვები არსებობს, რა რატომ მოვედი, რატო გავშვი და რა მინდა. აი ეს ძირითადი შეკითხვები, მაგას ხო შორის ძირითადი შეკითხვები ქვია, ხო, ფილოსოფიაში და მიყვარს ახლა. ძირითადად რატო გავშვი და რატო. სხვაობას თუ ატყობთ, როგორც აი ამ შემთხვევაში, როგორც ლექტორი მაინტერესებს თქვენი აზრი, ამ თაობას და თქვა წინა თაობას შორის, იმიტომ რომ სტუდენტებთან დამოკიდებულება თქვენი შეხება ცნობილია, რომ სერიოზული სხვაობა არის. არ ვიცი რა მოხდება ახლა ამ ბოლო პერიოდში, მაგრამ დაახლოებით 5 წელი და მოაჩინე უკეთესი თაობა წარმოვიდა. აი რა ძლიერ უკეთესი, უფრო მოტივირებულები იყვნენ და უფრო მეტი და შეკითხვაც უფრო ისეთი მოდიოდა კონკრეტული, ხო, შეკითხვაში ჩანს ძალიან ბევრი რამე. შეკითხვა, როგორ შეკითხვას და ხშეთ პასუხია შეკითხვაში. თვითონ შეიძლება ბავშვმა არ იცოდეს, მაგრამ რეალურად იცოდეთ, რომ იმაში მას უკვე აქვს აკუმულირებული შეკითხვაში პასუხი. აი ეს მომენტი ნამდვილად იყო და კიდევ ერთ რამეს დავუმატებ. ხა შეიძლება 18, 19 წლისა და 20 წლის ამბაც არ იცოდეს რა უნდა, მაგრამ საერთოდ მე მომხრევა რა ეს ტიპის სინთეზური ტიპის დარგებზე ბავშვმა ისწავლა. აი როგორც არის თქვა ჩვენი ლექციები არქიტექტურა და ჟურნალისტიკა არ გაგიკვირეთ, იმიტომ რომ რეალურად ამ დროს ადამიანმა ბოლომდე არ იცის რა უნდა. ამიტომ ესეთი სინთეზური ტიპის დარგები ერთდროულად იძლევა ბევრ განათლების, ბევრ წყაროს, ხო? ჯერმან არ იცის რა უნდა და მოდი იქნებ გააზრდოს კოეფიციენტი. მე მაგალითად ხო აკადემიაში წლები ვმუშაობდი და არქიტექტურას დააბარებდი, მართლა პატრება ხარ, არქიტექტურად არ იბადება, მე ვამბობ, მხატვრად იბადება, პოეტად იბადება, მუსიკოსად იბადება, მწერლად იბადება. არქიტექტორი უნდა გახდე რა, ახლა ფაქტია, როგორც მე ასე მგონი რეჟისორიც უნდა გახდე რა. მე ასე მგონი, გამოცდილებები უნდა დაგროვდეს, ასე მიმაჩნია. ხო და ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გარკვეულ დასკვნებამდე უნდა მიხვიდე, ხო? მაგრამ ამისთვის უნდა დააგროვო ბევრი შეკითხვებზე პატარ-პატარა პასუხები. აი ესეთი დარგები, სინთეზური ტიპის დარგები, როგორც არის ეს სფერო, თქვენი სფერო, ხო, რეალურად? კინო, არქიტექტურა, თუნდაც ჟურნალისტიკა, რომელიც ძირითადად მხოლოდ დაგროვებაზეა. აი სელექცირება მერე მოხდება. ჩვენი სელექციები ამ სელექცირებაში ხელი შეწყობს მის გარკვეული საშუალებები. მე მგონი გასაგებია ჩაბოთ. არ არის აუცილებელი უკაცრავად, რომ მომიჩნავე პროფესია კონდეს დამთავრებული სამაგისტრო. შეიძლება იყოს ბანკი. არა, ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ აი MC ჩამოვიდეს, ვთქვათ, სადღაც. და მეატო სხვა არის კონდე მომიჩნევა. ხო, აი სხვა ადამიანად დაბრუნდება რა. ხო, სულ სხვა. ისინი ჩამოვიდნენ თიდან, აი, მეფხე ხალიბაური. ხალიბაური. ეგრე ერქო იმ ისე ნინოს ერთადერთი ნუ ყველაფერში თითქმის ვეთახო. უკაცრავად ოთახიდან ერთი რამ და აი მაგალითად იტალიაში ხო, აი კინოსკოლაში ხო, არის რამდენიმე დარგი ჩამოთვლილი. თუ ეს არა გავს დამთავრებული სარეჟისოროზე ვერ ჩააპარე. აი ეს ხო, აი ხო ხედავდა. ხო და ამას აი ეთყობა ეს გამოცდილება იყოს, იმიტომ რომ მე პირველად გავიგე ნინოს და რომ მამულია, მამულია. სლოგანიო ამ ჩვენი სკოლის იქნება ერთი ოჯახიდან ერთი ლექტორი. ხო, რატომ არ ვიცი რატო,
არ არის მასე. ასე თქონინო, რა ვიცი. ამ სკოლისო სლოგანიო კავკასიაში ესე ერთი ოჯახიდან ერთი გააჩნია ოჯახსაცო კავკასიაში ესეც ნათქვა. არ ვიცი. რამდენად ხა ეს როგორი იქნება? სპარჟის ბიდა ხები როგორი არის მაგრამ რომი კანჯაფარიძის ბუღაძეები და ასე შემდეგ. ბევრი არიან, ამიტომ ჩვენ ამ რაღაცა კანჯაფარიძეს თქვენ შემთხვევაში ჯერ გაარკვიეთ, თქვენ ჯაფარიძეები ხართ თუ არ, იმიტომ ანჯაფარი რაღაც ორჭო მნიშვნელობა კინო სკოლასთან მიმართებაში. გენეტიკურ მომენტში არის. მე ჩემს გარკვეულში ამ ნიშნავს ამაღლებს. ჯაფარიძებზე მაღალ. აი და ისინი არიან მეგრელების ფოტოშოპის. ანჯაფარავი. აა, აგი არ გამოვიდა მეგრელი. რაღაცა იქით გადაიჭრა. მეზობელ ქვეყანაში. მამულია ანჯაფარავა და სულ ყველა ეს დიდი მადლობა მომზადებისთვის. ძალიან საინტერესო და დიდებულ საქმეს აკეთებთ. ამისთვის მადლობა და ბატონ გიასთან ერთად რო ხარ, ჩემო ნინო უკვე ძალიან საინტერესოა. გარდა იმისა, ვინც ჩამონათვალე ნახე პედაგოგებს, წინვალე ხალხით და მადლობთ იმ სტუდენტების სახელით, ყველა სახელით ბატონობასა თქვენ მადლობა. დიდი მადლობა მოგზაურობა და ინტერესით ამ სკოლასთან თანამშრომლობით და დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლო, გაიზიარეთ ის რომ კავკასიის ახალი კინოსკოლა უკვე შეუდგა თავის საქმიანობას. კი, ახლა შეიძლება ამ რეკლამას ჩაგვეთვლებო, ერთხელ რეკლამას ჩაგვეთვლებო. არა, არა. ჩაგვეთვლებო. რეკლამაში რო არ ჩაგვეთვლებო. თავარი რა არის? ეს ლექცია, რომელიც მაგალითად ბატონმა გიამ წაიკითხა რამდენიმე დღის წინ, შეუძლია ნახოთ ინტერნეტში. დაიდებეთ რამდენიმე ხანში ალბათ დაიდებეთ და ასე რომ გული არ დაგხვდეთ ინტერნეტში ეს და მისამართს არ გეუბნება სპეციალურად რომ არ იყოს რეკლამა. ხო, რეკლამაში არ შეგვიძლია. მადლობთ მობრძანებისთვის, არმატებს გისურვებთ და ზოგადად წარმატებებს უსურვებთ ჩვენს ქვეყანას, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს რა საჭიროა რამდენი რეისორი ყოველ წელს 15 რეისორი ყოველ წელს 15 რა ცოტა ერთი თეატრალური და მე კიდევ ეტყობა სა რომ ისე მაგიტომ რომ გაარკვიოს რა უნდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ დროში შეზღუდულნი ვართ ნინო გასწავლა დროის ფასი. ნახვამდე დიდი მადლობა. გეთიყავით.